18 აგვისტოს რამდენიმე წლის შემდეგ სიონიში დაბრუნდა და საკუთარ კედლებში დავით ყიფიანის სახელობის თასის პირველ მე-16 ფინალურ დაპირისპირებაში რუსთავს უმასპინძლა. იმით რომ თამაზ სტეფანიას სახელობის ბოლნისის ცენტრალურ სტადიონზე ფეხბურთი კვლავ გაიმართა, გულშემატკივარი გახარებულია და საკუთარი გუნდის წარმატების მოლოდინით მატჩს აკვირდება. რუსთავის სიონის დაპირისპირებას თვალს ადგილობრივი და მხარის ხელმძღვანელობაც ადევნებდა. ვარლამ კილასონიას შეგირდება მატჩის დაწყებისთანავე არაერთხელ შექმნეს საგოლე მომენტი, თუმცა პირველ ტაიმზე ანგარიშის გახსნა მაინც ვერ შეძლეს. როგორც ჩემთვის, ისევე ყველა ბოლნისელი გულშემატკივარისთვის ეს არის უდიდესი სიხარული ჩვენ სტადიონზე თამაში და ჩვენი გუნდისთვის გულშემატკივრობა. პირველ ტაიმში ჰქონდა აშკარა უპირატესობა, რაც გამოიხატებოდა პენალტში, რომელიც ვერ გამოვიყენოთ და იმედი ალბათ მეორე ტაიმში რომ შევძლებთ გარდატეხის შეტანას. გულშემატკივარი წარმატების მოლოდინშია. მეორე ტაიმი დაიწყო და უპირატესობას ბოლნისის სიონი კვლავ ფლობს, თუმცა გუნდმა გოლის გატანის 100%-იანი შანსი ვერ გამოიყენა. სიონი მატჩის განმავლობაში დაწინაურებული იყო და ძირითადი თამაში რუსთავის კართან მიმდინარეობდა, თუმცა მოწინააღმდეგეს კარში გოლი ვერცერთხელ გაიტანა. ორივე ქვემო ქართლის გუნდი თამაშობდა და თავი ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ეჩვენებინათ კარგი ფეხბურთი და ну это этсадნენ ბიჭები, თუმცა შეიძლება მაყურებელი თათკმაყოფილი არ დარჩა, მაგრამ რაც ვთავარია, რომ ბოლნიში გაცოცხლდა ფეხბურთი და ეს იძლევა იმის საშუალებას, რომ ხვალისთვის ახალგაზრდა უფრო მეტი ჩაერთონ, მეტი ინტერესი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ სიონი საკუთარ მოედანზე თამაშობდა და ფეხბურთელებიც დიდ პასუხისმგებლობას გრძნობდნენ და მინდორზე თავი არ დაზოგეს, მაინც ვერ შეძლეს მათი დაბრუნების გარდა გულშემატკივრისთვის გამარჯვების სიხარული მოეტანათ. ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო, სამი წელია ჩვენ საკუთარ სტადიონზე არ გვითამაშია. ყველანაირი პასუხისმგებლობა ავიღეთ თავზე და ყველანაირად ვეცადეთ, რომ დღევანდელი თამაში ჩვენი გამარჯვებით დამთავრებულიყო, ბოლომდე დავიხარჯეთ, არ გამოგვივიდა, მაგრამ შევეცდებით განმეორებით მატჩი ყველაფერი გავაკეთოთ, რომ შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ თასის. რუსთავის მწვრთნელმა თამაში ორმხრივად შეაფასა. სიონისმა კი განაცხადა, რომ უპირატესობა მის გუნდს ჰქონდა, თუმცა გოლის გატანა მაინც ვერ შეძლეს და თვლის, რომ იღბალმა უმტყუნათ. მომენტებიდან გამომდინარე, რაოდენობიდან გამომდინარე, ძალიან ბევრი მომენტი ჰქონდა. ჯერ ერთი ის მომენტი, რომ პენალი ვერ გამორეალიზაცია ვერ გავაკეთე პენლის, ჩათვალე 100%-იანი საგოლე მომენტად ითვლება. იყო მომენტები, რამოდენიმე მომენტი, რომელიც შეგვეძლო გამოგვეყენებია, შეიძლება ითქვას, რომ არ იყო ჩვენ მხარეს იღბალი. ორივე გუნდს ჰქონდა თამაშის მოგების შანსი და ალბათ ყველაფერი გაირკვა მეორე თამაში რუსთავში რა. დიდი მადლობა ბოლნის ასეთი ლამაზი თამაშისთვის და რა წარმატებას უსურვთ შემდეგში. სიონმა რუსთავთან თამაში ანგარიშით 0-0 დაასრულა. განმეორებითი შეხვედრა დავით ყიფიანის სახელობის თასის გათამაშებაზე 26 აგვისტოს რუსთავში, ფოლადის სტადიონზე გაიმართება.